კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი კობა ჩხეიძე კი ამ ამომრჩევლებთან შეხვედრებს განაგრძობს. ჩხეიძე დღეს 26 მაისის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა. კანდიდატმა ამომრჩევლებს თავისი პრიორიტეტები და სამომავლო გეგმები გააცნო, რომელსაც არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში განახორციელებს. უმთავრესი, რაზეც ცენტრალური ბათუმის მაჟორიტარობის კანდიდატი იზრუნებს, მოსახლეობის სოციალური პრობლემების მოგვარება, მათი უფლებების დაცვაა. მოსახლეობამ კობა ჩხეიძეს არჩევნებში მხარდაჭერა აღუთქვა, შეხვედრას კანდიდატთან ერთად კოალიციის სიის მეხუთე ნომერი თენგიზ აფხაზავა და უმაღლესი საბჭოს დეპუტატი სულხან ღლონტი ესწრებოდნენ. დღეს მორიგი შეხვედრა შედგა ბათუმელებთან, ეს ჩემი მშობლიური უბანია, ამიტომ ძალიან გულთბილი მიღება იყო. ქართული ოცნების მთავარი ამოსავალი არის მოქალაქეების ჩართვა პროცესებში და ამავე დროს ერთად მართვა ბათუმის და შესაბამისად მთელი ქვეყნის.